გიმნაზია პირველში დაწყებულია მიღება. შეუძლიათ შემოგვიერთნეს სხვა სკოლის მოსწავლეები მობილობის საფუძველზე. თუქსურს გახდე ამ მეგობრული გუნდის წევრი, შემოგვიერთდით. სკოლა-გიმნაზია პირველი აცხადებს მიღებას. სკოლა-გიმნაზია პირველმა დაიწყო პირველ კლასელთა რეგისტრაცია. ბუნებრივია ჩდება კითხვა, რატომ მაინც და მაინც სკოლა-გიმნაზია პირველი? ჩვენ გვაქვს ჯანსაღი ამბიცია და სრული კომფორტი შევუქმენით პირველ კლასელებს. სახლის კარის გამოხურვიდან საღამოს უკან დაბრუნებამდე ჩვენს მოსწავლეებს აქვთ აბსოლუტური კომფორტი და აქვთ მომსახურების სრული პაკეტი. რაშიც გულისხმობთ? პირველ რიგში უსაფრთხო გარემოს, ტრანსპორტირებას, კვებას, სრულფასოვან სწავლებას, სხვადასხვა საკლუბო მუშაობას, სხვადასხვა საგნობრივ წრეს და უამრავ ღონისძიებას. სკოლას ყავს ფსიქოლოგი, ყავს პედიატრი. სკოლის ექიმი ნანა მახარულიძე, პედიატრი ვარ. სკოლა გიმნაზია პირველში ყველა ბავშვი არის დაცული და კვალიფიციური პედაგოგთა ჯგუფი ემსახურება. ჩვენთან ყველა პირობა შექმნილი სწავლისთვის. ყველა პირობა ყავს ძალიან კარგი პედაგოგები, არის ძალიან კარგი სწავლება. მოგძანდეთ თავად გაესაუბროთ პედაგოგებს, დირექციას და დანარჩენი ყველა ინფორმაციას თავად მოგაწვიან. გელოდებით. კარი ღირა ყოველთვის ჩვენთან. ყოველივე ეს სიკეთე, რაც სკოლა-გიმნაზია პირველს აქვს, საჭიროა თქვენი შვილებისთვის, მოსწავლეებისთვის და კვირდებით პოზიტიურ სასწავლო გარემოს. მოგესალმებით, მე ვარ თამარა ბოლაძე, სკოლა-გიმნაზია პირველის ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი. მოგეხსენება, ჩვენ სკოლაში დაიწყო მოსწავლეთა მიღება. შეგიძლიათ მოიყვანოთ თქვენი პატარები ჩვენთან და სკოლა-გიმნაზია პირველში მოსული თითოეული მოსწავლე ყველაფერში და ყველგან პირველი იქნება. მოგესალმებით, მე ვარ სკოლა-გიმნაზია პირველის მუსიკის პედაგოგი ნინო ნადირაძე. ჩვენი სკოლა აცხადებს მოსწავლეთა მიღებას. საუკეთესო პირობები გვაქვს. ჩვენ ერთი დიდი გუნდი ვართ. აქ ფუნქციონირებს უამრავი წრე, არჩევნებს განათლებას მიიღებენ თქვენი შვილები. გელით, თელი გულით, ჩვენი დიდი გუნდი. მე ვარ სკოლა-გიმნაზია პირველის კოორდინატორი და მათემატიკის პედაგოგი იზაბელა სოფიშვილი. ჩვენ სკოლაში დაიწყო 2023-24 სასწავლო წლის მიღება და მობილობა. ჩვენ სკოლაში არის ოჯახური გარემო. არის ფორმალური და არაფორმალური განათლება. ემსახურება სკოლას ტრანსპორტი. ყველანაირი პირობა არის სკოლაში, რომ მოსწავლე კარგად ისწავლოს და კარგი გარემოში იყოს. გელოდებით ყველას, ვისაც გაქვს სურვილი ჩვენ სკოლაში მოგწანების, დაგვიკავშირდით მითითებულ ნომერზე. ჩვენ თქვენ თელი გულით გელით.